დიდი მადლობა მამუკამ, რომ დაგვთანხმდით და ჩვენი სტუმარი ხარ, მართლა დიდ პატივს ხსენ გულწრფელად გეუბნები და განსაკუთრებით იმის გამო, რომ თქვენი წიგნი ეს შედევრია. აი, არ ვაზუიადებ, აი ერთი 100 გვერდამდე წავიკითხეთ მეც და ჩემმა პროდიუსერმაც. დათო ზეიკიძეზე ეს სენსაციური მასალა არის. აი, მე სხვა შორის ეს მახსოვს ის პერიოდი. და მე ვიცი, ისეთი პანიკა იყო იმ პოლიციის სამართლოში, ელოდნენ ხოლმე მხედრიორის თავდასხმას მაშინ და სად გაგახსენდა და საიდან მოიციეთ ეს დეტალები? აი, შედევრი არის. და სხვა შორის დათო ზეიკიძეს ურეკა მინდა გადავამოწმო, სად შეინახა ის მასალა და დათო თუკი მიყურებდა მე როგორც ვიცი სისტემატურად გვიყურებ ჩვენა და ძალიან გამიხარდება თუკი დაადასტურებ აი ამ დეტალებს და როგორ შეინახეთ, სად შეინახეთ და მე ისიც მახსოვს მე როგორ დაიწყეთ ესე ვთქვათ ხედრიოს ამოფარებული კრიმინალების დაჭერა და საოცარი რაღაცები გაქვთ იქ აღწერილი და მართა ფანტასტიკური ისა გაქვთ, აი თხრობის მანერაც გაქვთ, აი ძალიან ისეთი რბილი და თავისუფალი და ისეთ რა არის მამუკა, აი 30 წელი პატარა და არ არის. სხვა შორის ჩვენს 30 წელია, ვარსებობ დაგეთ 17 დღეში 30 წელი გვისრულდება და რას თქვენ გადაიტანეთ? აი მართა გამაოგნებელი იყო და არ შემიძლია არ კითხოთ. აი თქვენი ეს წერილი წავიკითხე მე პირველ ბლოკში, რომ ქართული ქარტია არის თანხმობა, რომ ყველამ ერთად გავისტუროთ რუსული რეჟიმი, რომელიც პუტინის დავალებებს ასრულებს. აი რაღაც აი მოჯადოებულ წრეში ვართ, ვერა და ვერ მოვშორდით რუსებს. საუკუნოვანი მტერია ეს რუსეთი ჩვენი და ინტერნეტში სადღაც ვნახე იმის აკაკი წერეთლის ლანძღვა რუსებისა. ყველა ვინც კი შეხებია რუსებს, ყველა აგინებს, რატომ იცით, ხამები და იმპერიალისტები არიან. აი იასოვი ისე საზიზღრად ლაპარაკობს, ახლა ის რო იყო თუ გახსოვთ ბოლო თავდაცვის მინისტრი რუსეთის, აი მე იმის დროს, გორბაჩოვის დროს, მანდარინებს გვიგზავნიან ქართველებიო და რა თავხედები არიან, როგორ გლანძღავენ, იცი, რაღაც სასწაულები აქვს და აი მათგან მართა გასასვლელი ვარ და აი გვაქვს რესურსი. მე მართა ვფიქრობ, რომ პოზიტიური ეს ქართული ქარტის არსი და იდეა და აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ მხრივ თქვენი ბრძოლა, საიდკენ წავა და როგორ წავა? არ არის პატარა საქმე, მოუგოთ იმ ძალას, რომელსაც მილიარდები აქვს. თქვენი აზრი და თქვენი ხედვა მომავლისა. ხუთ თვეში არჩევნებია. მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა წიგნის შეფასებისთვის. ეს წიგნი დაიწერა მართლა ერთი ამოსუნთქვით, ამ წიგში არის თავმოყრილი. მომეწონა ძალიან. თავმოყრილია ჩემი ისტორია, გულწრფელი, რაც თავს გადამხდა და პრაქტიკულად არის დოკუმენტური მასალა თავმოყრილი, ბევრი ადამიანის ყველა ესე ვთქვათ ეპიზოდში მონაწილეობს კონკრეტული ადამიანები, აი ბატონი დავით ზეიკიძე ახსენეთ, რომ არა ის ჩვენ ესე ვთქვათ ხიფაც ვერ გადავრჩებოდით, იმიტომ რომ მან აიღო თავის თავზე მართლა იმ დროს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რომ ეს იარაღი, რომელიც ჩვენი მეომრებისთვის ჩამოვიტანეთ ბიზნესმენებმა თვითმფრინავით უცხოეთიდან და იმ დღეს დაეცა სოხუმი, მოკლედ მოხდა, მოკლედ არ დაგეგმეს დეტალების მოყოლა, მაგრამ ბევრი ესეთი რამ გადახვდა თავს. რაც შეეხება ქარტიას, რა თქმა უნდა, ქარტია პასუხობს ერთ ყველაზე მთავარ კითხვას და ამოცანას. დღეს უკვე მე მგონი არავის არ ეპარება ეჭვი იმაში, რომ ჩვენ გვყავს მთავრობა, რომელიც პირდაპირ ემსახურება რუსეთს და ამას ველო იძახის დიდი ხანია და მე იმასაც გავახსენებ ჩვენ მაყურებელს, რომ როცა დეკემბერში ჩვენ მოგვცეს კანდიდატის სტატუსი, იქ ისაც კი ითქვა, რომ აი კანდიდატის სტატუსი მოგვცეს და როგორ შეიძლება ეს მთავრობა იყოს რუსული. ეხლა მე მგონი ყველა დარწმუნდა, რომ ეს არის რუსული მთავრობა, რომელიც ასრულებს რუსების დავალებას, არამარტო კანონის შემოტანით, არამედ ყველა იმ ქმედებით, რომელსაც ისინი ამ ქვეყანაში ატარებენ. და მთავარი კითხვა, დავით, რას თქვენ თქვით, რა გჭირს ჩვენ? გჭირს ერთი რამ, რომ სამწუხაროდ ეს პოსაბჭოთა არათუ აზროვნება, არამედ ჩანერგილი ადამიანები ქართულ საზოგადოებაში, რომლებიც სხვა ქვეყანას ემსახურებიან, არ დამთავრდა. და ეს არ დამთავრდა იმიტომ, რომ არც ერთმა ხელისუფალმა არ გაატარა ყველაზე მთავარი, არ შემოიტანა ქვეყანაში ლუსტრაციის კანონი, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ აუკრძალავდა
მართლა აგენტებს ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა სტრუქტურაში თუ საკანონმდებლო ორგანოში მუშაობას. შესაბამისად აი ეს მდგომარეობა გვაქვს, თუმცა აი ამ პროცესებმა, რომელიც ახლა მიმდინარეობს, ჩაუტარა ქართული ოცნების, უბრალოდ რუსული ოცნების მთელ სპექტრს ლუსტრაცია და გამოავლინა ადამიანები, რომლებიც პირდაპირ საქართველოს ეროვნულ ინტერესებს ეწინააღმდეგებიან და მტრობენ მას. მე უკვე აღარ ვჯერა იმის, რომ ვიღაცა ინერციით მოხდა ამ ამბავში და გაურკვეველია და ასე შემდეგ, იმიტომ რომ განათლებას კი არჩევთ, აღმოაჩინეთ ისაც, რომ ბევრი გაუნათლებელი ადამიანია პარლამენტში, რომელსაც უბრალოდ ელემენტარული რამ არა ესმის და ხმაც არა მოუღია ბოლო 4 წლის განმავლობაში, ეს ერთი უბედურებაა, მაგრამ მეორე უბედურება ის არის, რომ რაღაც თუთი ყუშებივით დაჩემებული აქვთ გამჭირვალობა და ამ დროს ზუსტად დროის თანხმედრაში ქვეყანაში შემოვაქვს ოფშორების შესახებ კანონი, რომელიც პრაქტიკულად გამჭირვალობას ეწინააღმდეგება თავისი არსით და თავისი ბუნებით და აძლევს გაურკვეველი წარმოშობის კაპიტალს უცხოეთში დაუბეგრავად შემოვიდეს საქართველოში. და ამიტომ პირდაპირ დავარქვა სახელი, რომ ეს არის თავრობა, ხელისუფლება, რომელიც მოქმედებს ხოლმე ორ ინტერესთან გამომდინარე, ეს არის რუსეთის ინტერესი, რომ ქვეყანა დარჩეს ამ გეოპოლიტიკურ არენაზე, სადაც რუსეთი ბატონობს, და მეორე მხრივ შეინარჩუნონ თავიანთი ძალაუფლება და გააგრძელონ ბიუჯეტის და ხალხის ფულის პლანვა და ესე ვთქვათ ქურდობა. როცა საზოგადოება იტანს ისეთ ტყუილებს, როცა პრემიერი გამოდის და ამბობს, რომ მე ჩემი შვილი გადაოფრინე ამერიკაში პენსიონერი მამის ჩარეცხული თანხით, რომლითაც დავიქირავე სპეციალური კერძო თვითფრინავი, უბრალოდ კერძო არა, თან სახელმწიფო თვითფრინავი, და ამას ესე ვთქვათ ხელი საზოგადოება ამას, ნუ მე არ გონია რომ იტანდეს, მაგრამ ნუ ესე რეაგირების გარეშე. ხო, შეგუა ხალხი ასეთ სანქციებს. ეს არის სერიოზული პრობლემა. ეს არის სერიოზული პრობლემა, რომ ადამიანებს გონიათ, რომ თურმე პოლიტიკა უნდა იყოს ფულზე აგებული, რომ პოლიტიკა არის ბინძურის საქმე, რომ პოლიტიკაში თუ მოდიხარ, უნდა იშოო ფული და სანამ ეს მენტალობა არ შეიცვლება და ეს დამოკიდებულება და სანამ სიმართლე არ დადგება. როგორც მოხდა ბიზნესში, 90-იან წლებში ყველა იტყუებოდა პირდაპირ გეუბნებით, მე წიგნშიც არ მაქვს წერილი, როგორი ბიზნესი იყო 90-იან წლებში, ვინც მოახერხა. საოცრებებს. ვინც მოახერხა და უარი თქვა ორმაგ ბალანსზე, ანუ ტყუილ აღრიცხვაზე, თავისთვის და სახელმწიფოსთვის, ის გადარჩა. და ვინც ვერ თქვა უარი თავის დროზე ესეთი აღრიცხვიანობის შესახებ, რომ დაემალა თავისი შემოსავლები და თავისი ბუღალტერია, ის კომპანიები, ძალიან დიდი კომპანიები გაქრნენ. ამიტომ მეც ესე მგონია, რომ აი ეს ახალი ძალა, რომელიც ასპარეზზე გამოვიდა დღეს, ჩვენი ჯენზის თაობის, რომელსაც პასპორტში უწერია და დაბადების თარიღი დამოუკიდებელი საქართველო. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები და ეს ახალგაზრდები არაზრდოს არ შეეგუებიან ტყუილს, იმიტომ რომ მათ კონკურენტულ გარემოში ისწავლეს, კონკურენტულ გარემოში დაიმკვიდრეს თავი, კონკურენტულ გარემოში ჩააბარეს უმაღლეს სასწავლებლებში უმეტესობა მაინც. შესაბამისად, მათთვის ტყუილი არის აბსოლუტურად უცხო ხილი. და აი სწორედ ეს ახალი ნაკადი, ეს ახალი წყარო, ეს ახალი ენერგია ჭირდება ჩვენ არამარტო პოლიტიკურ ცხოვრებას, საერთოდ ყველაფერს, რომ ეს ტყუილი გამდევნოთ და არანაირს არ დაუთმოთ ადგილი, რომ ჩვენი ბედი გადაწყდოს იმ ადამიანმა, რომელიც არის კორუმპირებული, რომელიც არის ჩახრჩობილი ამ ტენდერებში და ფულის გადანაწილებაში და პრაქტიკულად ამის ზემოთ კიდე ქვეყნის გეოპოლიტიკური სტრატეგიის შეცვლაზე აქვს პრეტენზია და აკეთებს ამას მონდომებით. და ამიტომ ნუ რა ის თუ გაუკვირდება, როცა 84 დეპუტატს დაუძახებენ მოღალატეს, იმიტომ რომ ეს არც ბულინგია, ეს არის ფაქტი. ნახეთ როგორ არის სიტუაცია, როცა ერთი მხრივ ამბობ, რომ შენ მიისწრაფე ევროპისკენ, რომელიც არის 85%-ზე მეტი ჩვენი მოქალაქეების არჩევანი და ამავე დროს იღებ ისეთ კანონმდებლობას, მათ შორის კვოტირებაც კი, რომელიც ქალთა კვოტირება, ასე ვთქვათ, საარჩევნო სიებში ამოიღეს და შეცვალეს, რომელიც თავიდან ჩაგვითვალეს, როგორც მიღწევა და ერთ-ერთი პუნქტი შესრულებად, ხო ისაც კი ამოიღეს. ანუ ყველაფერი იმას რომ დავიდავანებოთ ხა აგენტების შესახებ კანონს და ლანძღვაგინებას შენი სტრატეგიული პარტნიორების, ხო? ეს რას ნიშნავს, რომ ეს ნიშნავს, რომ ხარ მატყუარა, ხარ ასე ვთქვათ, ფარისეველი და
ამ ტყუილით გინდა გაიტანო შენი პოლიტიკა. ეს არ გამოვა, იმიტომ რომ ყველამ ყველა აბსოლუტურად მიხვდა რეალურად თუ რა არის არსი ქართული ოცნების. ეს არის რუსული არსი, ეს არის რუსული ფსბ-ს და კგბ-ს მიერ და ასე თქვათ დატრენინგებული ადამიანები, უნდა თქვათ ახალგაზრდები მათ შორის და არავინ არ მოთხოვდეს რომ ისინი გერმანიაში რო სწავლობდნენ. ყველაზე შეიძლება არ მინდა თქვა, მაგრამ ასე თქვათ ევროპულ ღირებულებებს ეზიარებოდნენ. იმიტომ რომ ეს ადამიანები იგივე იმ სამოქალაქო სექტორში მუშაობდნენ, როცა გამჭვირვალობაზეა საუბარი, იგივე პაპუაშოს უნდა ვკითხოთ, ესე იგი მანამდე ის რომ მოღვაწეობდა 11 წელი ამ საზოგადოებაში, სამოქალაქო საზოგადოებაში, ესე იგი ის იტყუებოდა, ესე იგი ის აგენტი იყო, ამ ესე თქვა წარმომადგენელი იყო და აგენტურულ საქმიანობას ეწეოდა, ესე გამოდის. რა თქმა უნდა როცა ბიძინა ივანიშვილი ამბოსო თანხა შეომაკ უცხოეთიდან და სხვა გამშოულობდა აქ შემოვალ, მისი წარმომავლობა საინტერესოა, ვინ არის წარმომავალი. ამიტომ ეს საუბარი რომ საფრანგეთმაც მიიღო, ამერიკამაც მიიღო, ეს არის სამწუხაროდ იმ ადამიანებზე გათვლილი, რომლებიც ღრმად არ წვდებიან ამ საკითხს და იგივე საფრანგეთის კანონმდებლობაში ძალიან კაფიო წერია, რომ ის კანონი, რომელიც მათ მიღებული, არის მიღებული საფრანგეთის მიმართ მტრულად განწყობილი ქვეყნების თვის, ისევე როგორც ამერიკის კანონმდებლობა მიმართული იყო ფაშიზმის და კომუნიზმის წინააღმდეგ და თუ გამჭირვალობა გინდა, უნდა ჩაწერო ვინ არის შენი მტერი და ვინ არის შენი მოყვარე და დღეს დაფინანსებას გამჭირვალეთ, ხას უსვამ გამჭირვალებს და საბანკო გადარიცხვებით სამოქალაქო სექტორი იღებს ევროპიდან და შეერთებული შტატებიდან, რომლის აღრიცხვიანობის პრობლემა არ დგას და არც იდგა არანდროს, არც მისი ხარჯვის, არც მისი ანგარიშსორების და ასე შემდეგ. მაგრამ რუსეთიდან როგორ შემოდის ნახა? რუსეთიდან შემოდის ნახა ნაღდი პულის საშუალებით, იმიტომ რომ მე არ მეგულება რომელიმე რუსული ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში დემოკრატიის განვითარებას ან ესე თქვათ საბავშვო ბაღების ან ჯანდაცვის ან შეშმო პირების ხარდაჭერას უწყობდეს ხელს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ კარგად გავიაზროთ, რასთან აქვს საქმე და აი ეს ზვავი ტყუილის, რომელიც მათ თავიანთი საკომუნიკაციო და პარტიული ტელევიზიებიდან მოდის, ეს რამენაირად უნდა იქნას, ესე ვთქვათ, შეჩერებული და შეჩერება არის იქ, სადაც არის სიმართლე. ეს არის ქუჩაში, ეს არის აი თქვენ ტელევიზიაში, რომელიც 30 წლის განმავლობაში ყველა გაჭირების დროს ემსახურება ერთ-ერთ რამს, რომ სიმართლის, ესე ვთქვათ, ადგილი იყოს ადამიანებს, პოლიტიკოსებს თუ არამარტო პოლიტიკოსებს მიეცეთ საშუალება, რომ ეთერი ქონდეთ. დღეს ახლა მე მეკითხებოდა იმედის ჟურნალისტი დილას და საღამოს და მეუბნება, რომ ესე თქვა რაღაც კითხვა დამისვა და მე უთხარი, მე ირაკლი რუხაძეს ვიცნობ, მასთან ერთად ბიზნესს ვაკეთებდი, როცა ბორჯომით ვიყავი დაკავებული და ამერიკის მოქალაქია და რომელი სტანდარტია ამერიკული სტანდარტი და როცა შენ ტელევიზიას არ უთმობ განსხვავებულ აზრის მქონე ადამიანებს და მეტუმედეს პოლიტიკოსებს, არც ერთხელ არ ყოფილვარ იმედის ეთერში. და ეს იმიტომ კი არა, ხო მათთან ჯდომა ძალიან მიხარია და იქ ასე ვთქვათ სტუმრები რო ყავთ დაზომბილი ექსპერტები იქ მისვლა, არა, უბრალოდ იმ აყურებელთა დავლაპარაკო, რომელიც იმედს უყურებს და აუხსნა და განსხვავებული პოზიცია დავანახო. აი ეს არის მთელი ამბავი და ამიტომ ვთქვით, ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ. ქვეყანა არის ძალიან სერიოზული საფრთხის წინაშე, სამწუხაროდ ამ ქვეყანაში ვერ მივახციეთ სტაბილურ მშვიდობას და სტაბილური ესე ვთქვათ საზოგადოების განვითარებას, რომ მართლა დოლათი შეფრა და მართლა სამუშაო ადგილები შეფრა და მართლა ადამიანებმა შემოსავალი მიიღოს და მართლა მაღალი პენსიები იყოს ამ ქვეყანაში და არ ყავდეს ასეულ ათასობით ადამიანის შემწეობაზე, რომელთაც ტრაბახობენ. დღეს ითქვა რომ 400,000 ადამიანი თუ 600,000 ადამიანი ჯამში და 400 და 200,000 ბანკი არის შემწეობაზე. გესმით რა რითი ტრაბახობენ? კატასტროფა, რითი ტრაბახობენ? და მამუკა, მაპატი რა არ შემიძლია არა კითხო, დიდი ბოდიში, უბრალოდ რეკლამის დრო მომადგა და აგერ მე მინდა ეს მაყურებლებს ვაჩვენოთ თქვენი წიგნი. მე ყველა სტუდენტს გირჩევთ, ხალხო წაიკითხეთ ეს წიგნი და არ შემიძლია არ კითხო მეთქი. მამიდაშვილები ჩემი ცხოვრობენ კოკში, სოფელი კოკი გეცოდინებათ, ანაკლიის გზაზე არის და იცით რა ოპტიმისტები იყვნენ, რომ ყველას უხაროდა მთელ სოფელს, რომ თქვენ გაყავდათ აი მართა გრანდიოზული ესე თქვა გზა ევროპისაკენ. მართა მაინტერესებდათ, აი სწორედ ეს წავიკითხეთ, თქვენ რას იბრძოლეთ ანაკლიაზე და როგორ გებრძოლნენ? მამკა, ეს არის მოსაყოლი, ეს ყველამ უნდა იცოდეს, რა შპილკებს გიდებდნენ იქა და
აშკარად აი თქვენი ეს ფრაზა მე მახსოვს უბრალოდ საინფორმაციოში იმ დროს თქვენი ის მოვისმინე რომ რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაზეო რუსების კაცი იყო აი თუნდაც მაგ სიტყვებიდან ჩანს რომ ბიზინა რუსების ყმამონა არის და ამაზე საბრძოლი არის და მე მართა ეს დეტალებიც წმინდოდა მეკითხა ხონ რეკლამის შემდგომ ანაკლიაზე თქვენ 3 წელი იბრძოდით და რა ტექნიკურად და რა ვირეშმაყოლად ის გაგიფუჭეს ეს საქმე საქართველოს მიზარალა ამით და ამაზე მინდა ვისაუბროთ რეკლამის შემდგომ ძალიან გთხო აი სად 1:15-20 წუთი მაინც გამიძელი იმიტომ რომ ეს ისტორიული ფაქტებია და 400,000-მდე არ დარჩა სამეგრელოში მოსახლეობა ყველას ჰქონდა იმედი, რომ იქ ქალაქი აშენდებოდა, 500,000-იანი ქალაქი ეს იქნებოდა, დიდი გარღვევა დასაქმდებოდა. და მე თქვენ აი აღფრთოვანებული ვარ იმით, რომ აი ეგერ იმას წალენჯი ხას რომ ეხმარები და ფაქტიურად საოცრებები გაუკეთეთ იქაურობას და მართა ძეგლი უნდა დაგიდგათ სამეგრელომ თქვენ. და აი მამუკა, აი გაოგნებული ვიყავ ეს დეტალი მე არ ვიცოდი. ბიძინამ რო გადაგამისამართათ ფოთში აშენეო ეს არის აი кошмар მე ეს არ ვიცოდი აი თქვენგან გავიგე ახლა ამ წიგნიდან გავიგე და რა არის ის ახლა ჩინელები მოყავთ ნუ გაუგებარი რაღაც არის და ის დეტალებიც რა კარგად მე ეს დეტალი ნამდვილად არ ვიცოდი კვირიკაშვილი ფაქტურად მაგას გადაყვა ყველა მინისტრები ვინც კი თქვენთან პრე იმას გახსნაზე რაღაც ეტაპზე რომ მოვიდა ის მეორე დღესვე გადაიყვანეს აა გახარიაზია ხო სხვაგან რო გადაიყვანეს აი ძალიან ისე ვერაგულა და მეთოდურად ანადგურებდნენ ამ ანაკლის იდეას და რატომ ეს ხო აი ხსნა არის ჩვენთვის აი ახლა ფაქტიურად მთელი ევროპა გადავა იმაზე რომ შუა აზიის ენერგიო რესურსები გადავიდეს და მაღაზე კარგს ვერაფერს ვერ გააკეთებს საქართველო რომ ეს ანაკლია რაც შეიძლება მალე აშენდეს და რაღაც აი ფანდები და ეშმაკობით მე მგონი იცით აი ჩემი სუბიექტური აზრი არის ეთყობა ბიზინა ვიცოდა რომ რუსეთი ომის დაწყებას აპირებდა უკრაინასთან თორე აი რატომ იყო ესეთი წინააღმდეგი და ფაქტიურად აი გააშიშლა ყველაფერი და გააჩერა ეს ანაკლია და ახლა ჩინელებს აზრებს. აი თქვენი აზრი მაინტერესებს, აი როგორც მართა გიგანტური პროექტი და რამდენ 3 წელი იბრძოდით აი ამ ხელშეკრულებებზე და დაითანხმეთ ძალიან ბევრი ამერიკელები და ამერიკული ფირმები, როგორ ჩამოგაფცქნეს ესა და აი ავიცი, როგორ გაძელით 3 წელიწადი ამ ბრძოლაში? 3 წელი არ იყო, უფრო მეტი იყო. ხო, 3 წელი უფრო მეტი იყო. წინა მოსამზადებელში გეგონათ რომ თანახმა იყვნენ და მე უცბად იყო. 3 წელი იყო, დიახ. ბოლო 3 წელი იყო, ნუ დაუმთავრებელი თავდასხმათ, მე მგონი მაყურებელს ახსოვს ეს ყველაფერი. ეს თემა ჯერაც არ არის დაუმთავრებული. აი გას. რომ არბიტრაჟის გადაწყვეტილება ჯერ ცნობილი არ არის, რომელიც იმედია მალე გამოქვეყნდება. რუსეთის საქმე ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ ბიძინა ივანიშვილს ვერანაირად ვერ ეცოდინებოდა და დაიწყებოდა ომი თუ არა, თუმცა უკრაინაში და რუსეთ შორის დაძაბულობა რო იყო, სწორედ ამიტომაც იყო საჭირო ესე თქვათ ანაკლიის შენებლობა, იმიტომ რომ შუა დერეფანი, ეგრეთ წოდებული შუა დერეფანი უნდა მზადყოფილიყო და ეს დაადასტურა ცხოვრებამ, რომ თქვენ დროს გავსვარით პორტები, მაგ პროექტი რო აიღეთ. დიახ, ჩვენი პორტები პრაქტიკულად არის ყველდ უნარო და ყველაზე ძვირი, იმიტომ რომ არ შეიძლება ქვეყანა გარვითარდეს, როცა პორტი, ამ შემთხვევაში ფოთის პორტი არის მსოფლიოს 10 ყველაზე ძვირადღირებულ პორტში კონტეინერის დამუშავების თვალსაზრისით. რაც შეეხება ამ მთელ პროცესს, რაც ანაკლიას დამართეს. დიახ. უნდა წარმოვიდგინოთ, რომ და იგივე ჩინეთის ჩართულობას. მე მაშინაც და ეხლაც ვიმეორებ, ეხლა თითქოს იმედი და ქართული ოცნების ესე თქვათ ხემძღვანელები იმეორებენ, რომ ხაზარაძე ამბობდა ჩინეთში მოგზაურობდიო. რა თქმა უნდა, ციხშიც მიწერია, ჩინეთში დავდიოდი, იმიტომ რომ კონსორციუმში შემოგვეყვანა ჩინური ელემენტი, მაგრამ არა მარტო ჩინური კომპანია. ჩვენ მქონდა შემოთავაზება ძალიან დიდი ჩინური კომპანიისაგან იმ დროს და უარი უთხარით, იმიტომ რომ მარტო 100%-ით გადაცემა ჩინური კომპანიისთვის არის პირდაპირ გეუბნებით ევროული უსაფრთხოების საკითხი. ჩვენ როცა ეს კიდევ მაშინ და ეხლა მithumetes, მაშინ ჯერ კიდევ არისო ომი დაწყებული უკრაინასა და რუსეთს შორის და ეხლა როცა რუსეთის თავარი ესე თქვა მოკავშირე ამ ომში არის ჩინეთი
შენ აძლევ შენ თავარ კარიბჭეს აძლევ ჩინეთს შენი მტრის ყველაზე კარგ მეგობარს მე მგონი და იმ ქვეყანას რომლის შემოშვების მერე ვერანაირ ცხვირს ვერ შეყოფ ესე იგი პორჩი და ვერანაირ ესე თქვა ზემოქმედებას ვერ მოახდენ თუნდაც სტრატეგიული თვალსაზრისით რანაირი 51% გეკავება თუ ესე თქვა თუნდაც რა ვიცი 99 როგორც გადასცე მართვაში იქ შენი სახელმწიფოს მართლობა დამთავრებული ეს არის დაახლოებით ჭიანჭველასა და სპილოს ამბავი იმიტომ რომ ჩვენი არც ეკონომიკა არც პოლიტიკური სიმყარე არც პარტნიორები მითუმეტეს აგინებ ამერიკას და ევროპას და მარტო ხარ დარჩენილი რუსეთსა და ჩინეთს შორის ეს არის ღალატი პირდაპირ გეორგიას დაახლოებით ეს დიდი რისკი ეს არის ღალატი პირდაპირ გეორგიას ჩინეთის მონაწილეობას ჩვენ ხარს უჭერდით იმ კონსორციუმში და ამაზე წერილიც კი გავაგზავნენ იმდროინდელ ეკონომიკის სამინისტროს და მინისტრს რომ ჩინელები აი ბოლო ფინალში რო გავიდა ჩვენი კონსორციუმი ამერიკელებთან ერთად და ჩინური სახელმწიფო კომპანია ჩვენ უთხარით მათ რომ შემოსულიყვნენ ამ კონსორციუმში და გაგაერთიანებინა ძალები და ესე თქვა ერთი მესამედის პრინციპით შეგვექონენ კონსორციუმი რომელიც გააკეთა ამ პროექტს და პასუხი მივიღეთ არაოფიციალური ესე თქვა არხებიდან რომ მათ უნდათ 100% რო ყოფილიყო მათ და გასაგებია ეხლა ვინც დაინტერესებულია და ვისაც ანალიზის უნარი აქვს და კითხულობს რაღაცას აი ბოლო რამოდენიმე დღეში გამოქვეყნდა ძალიან კომპეტენტურ საერთაშორისო ჟურნალებში საერთაშორისო ექსპერტიზის დასკვნები და მონაცემები ამ კომპანიის შესახებ რომელიც შეარჩიეს საქართველოს ხელისუფლებამ და რაები აქვს გაკეთებული ამ კომპანიებს გავს პროექტებში სხვადასხვა ქვეყანაში განსაკუთრებით პატარა ქვეყანაში სადაც ესე თქვა არ არის იმის პოლიტიკური ნება რომ რამე შეეწინააღმდეგო ამიტომ ეს არის შეცდომა ეს არის დანაშაულია გეთახმები დანაშაულია ეთან მითუმეტეს როცა ამას აკეთებ იმის ფონზე რომ ამერიკელებს შენ წაართვი ინვესტიცია საქართველოში 4 კილომეტრში კონფლიქტის ზონიდან 80 მილიონის ექსპოპრიაცია გაუკეთე და შემოკავ ჩინური კომპანია იმათ ადგილას და ამერიკელებთან არაფერი გარკვეული არ აქვს რატო წაართვი ჯერ მაგი არ აღიხსნია გადავადება გაუკეთეთო და ნუ თითიდან გამოწოვილი არგუმენტები სუტყულზე დგანან ესენი მამუკად არ შემიძლია არ კითხო მოვასწრომინდა ხარბაშვილმა ისეთ სისულელები ლაპარაკა აუპასოს ახალი ამბავი ახალი ამბავი არა მამკა ჩქიანურს რას ლაპარაკობ იქნებ მაგ მაგაზე ვთქვა თუ რამე ულაპარაკია ჩქიანური ეს არის კორუმპირებული სამწუხარო ის აი ზორე ჩინურ კომპანიაში არის კონსულტანტად კორუმპირებული ადამიანი რომელიც თავის მეუღლეს უფორმებს მიწას და აი ესეთ რაღაცებს ჩადის მე მახსოვს რატო განთავისუფლდა ღარიბაშვილი პირველი პრემიერობი და მე სხვა არ დაავიძა პატარა მახსოვს ხო არა სიმბავრს გადა ლაპარაკიყო კახურ კლანზე და კორუფციაზე და ამათ თვითონ ბიძინავარიშვილი აღნიშნავდა ხმამაღლა კი რომ ნამეტანი მოუვიდაო ეს ხო გვახსოვს ჩვენ ყველა კი გასო დეტალურად როგორ ბედავენ საერთოდ აი შუბლის გაზულუქებული მაგვის ეს გაზულუქებული ადამიანები ესე თქვა ჩვენი მოქალაქეების შემროვილი და გადასახადის გადახდელების შემროვილი ბიუჯეტში ხელს აფათურებენ და თავისი გონიათ ეს ყველაფერი. ამიტომ მე ყველა ეთერში ვიმეორებ მათ გასაგონად, რომ ეს ხელისუფლება შეიცვლება. შეიცვლება. საქართველოს უარეს მდგომარეობაში ყოფილა, ეს ყველაფერი შეიცვლება და კანონის წელი სიმკაცრით მათ მოეთხოვებათ პასუხი. კანონის ახალი სასამართლოს პირობებში და ახალი პროკურატურის პირობებში. აუცილებლად, იმიტომ რომ ესე ვერ, იმიტომ არ არის ჩვენთან არც პენსია ნორმალური, იმიტომ არ არის ჩვენთან არც ესე თქვა სამუშაო ადგილი, იმიტომ არ არის არც ერთი უცხოური ინვესტიცია. მითხარით, რომელი უცხოური ინვესტიცია განხორციელდა ქვეყანაში, რომელი უცხოური ინვესტიციით შექმნილი ფაბრიკა ან ქარხანა აშენდა იქნებ მანახოს ვიღაცამ. ამაშია საქმე. ამიტომ ამათ ესე ვთქვათ, მოგუდეს ეს ქვეყანა, ჩაკეტეს, აჩვენეს თელსოფლიოს, რომ აქ უცხოური ინვესტიციები არ შემოვა. 12 წელი აშენებენ რიკოტის მაგისტრალს, რატო კითხვა მაქვს? იმიტომ რომ რაც დიდხანს აშენებ და ისეთ კომპანიებთან ერთად აშენებ, რომელსაც აქვს შავი სია და შავი ესე თქვა ბიოგრაფია და შესულები არიან სანქციებში. იმათა მოლაპარაკება კორუფციაზე მარტივია. დადგება ეს დრო, ჩვენ გვაქვს უზარმაზარი მასალები. დადგება დრო, რომ ამას ყველაფერს მიეცემა ძალიან სერიოზული სამართლებრივი შეფასება. ამის ეშინიათ მაგეთანი. ამის დაკარგვის ეშინიათ დავით, თორე. ამის დაკარგვის ეშინიათ. ეს ქვეყანა არის ძალიან სერიოზული ქვეყანა, ძალიან სწრაფად შეგვიძლია ამ ქვეყნის ფეხზე დაყენება და 1000 ლარიანი პენსიაც რეალურია. ჩვენი კურსდამთავრებულებისთვის სამუშაო ადგილების შექმნა ანაზღაურებადის რეალურია, რასაც ლელუ ამბობს.
ორასიათასი ახალი სამუშაო ადგილის შექმნა, რომელიც ამათმა გააქრეს. როგორ გააქრეს, იცი? ქვეყნიდან, ქვეყანაში გაზარდეს ემიგრანტთა რაოდენობა. პირდაპირ უთხრეს, რომ წავიდეთ ამ ქვეყნიდან, აქ თქვენ არ, თქვენთვის აქ არ არის სამუშაო და გააუშვეს ეს ხალხი. გააჩერეს ესე თქვა ანაკლის შენებლობა, ხო? 4-5 მეხუთე წელი დაიწყო. ეხლა ხაზარაძეზე საუბარი, რომ ხაზარაძე 4-5 წლის წინათ რაღაცა ვერ შეასრულა. ეს ხო არის, ესე თქვა, ნუ უნამუსობა. 4 წელი რაში ჭირდება და რაში ჭირდება 4 წელი, რომ თუ ერთმა კომპანიამ ამ შემთხვევაში, ჩვენმა კომპანიამ თქვა, რაც არის ტყუილი, ვერ შეასრულა რაღაცა, ხო? აი, იმიტომ რომ ესენი ელოდებოდნენ რუსეთის, ესე თქვა, პირდაპირ ბრძანებას. რუსეთს ჭირდება ანაკლი ეხლა თავისთვის, ყველაფერს თავის ახლა თქვა. პირდაპირ რუსეთს ისინი ვერ მიცემენ, მათ ჭირდებათ გზა, იმიტომ რომ ნოვოროსიისკი დაიბომბა ერთთვის წინა, თქვენ გახსოვთ, და ტამანი სპორტი პარალიზებულია უკვე. პარალიზებულია. ნოვოროსიისკში აღარ შედიან ტვირთები და დაინახა რუსეთმა დაინახა, რომ ტვირთები ჩამოვიდა ქვემოთ სამხრეთისკენ და ვერ ატარებს საქართველოს ამდენ ტვირთს, მას ჭირდება ამ გზის გაკონტროლება და ამ კარეჭის გაკონტროლება. რუსეთს პირდაპირ ვერ მიცემდნენ, აძლევენ მის ყველაზე ესე თქვა სტრატეგიულ მოკავშირეს ჩინეთს და აძლევენ მთლიანად. და ეხლა ამაზე თვალების დახუჭვა ეს ნიშნავს, რომ ჩაგაბარებენ მთლიანად რუსეთის ხელისუფლებას და ეხლა დამიჯდეს ნებისმიერი. ეხლა ძალიან ისე ლაპარაკობ მოკლედ ამ თემასთან დაკავშირებით და თუ ვინმეს უნდა და ეხლა მისმენს ეს თქო ოცნების რომელიმე წარმომადგენელი, დამიჯდეს პირდაპირ ეთერში და ძალიან კაფიოთ აუხსნით მთელი მოსახლეობის და მაყურებლის თვალწინ, თუ რამხელა ვერაგობას ჩადენ ისინი ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. აი ეს არის მოცემულობა. ამიტომ ამ ბრძოლას არ გავაჩერებ, დავით. ამ ბრძოლას არ გავაჩერებ, ეს არ არის ბრძოლა რაღაცისთვის, ეს არის ბრძოლა ხვალინდელი დღისთვის, ჩვენი შვილებისთვის. ჩვენი ჩენაზია მამუკა და მართა გევნებით, აი აღფრთოვანებული ვარ თქვენი აი ამ წინადადებით, რომ გავისტუმროთ ეს ხელისუფლება დაღუპავენ ქვეყანას და არ შემიძლია არ კითხოთ, აი ერთი დეტალი არის, აი გამახსენეთ თქვენ ეს ვიღაცა გდანის ხედრიონელები რომ მოგადგნენ და ბული გჭირდებაო და რაღაცა ავტომატებით რომ შევიდნენ. ერთ ფაქტს გეტყვით, სხვა შორის ეხლა აი ასაკში არის სოსო არის ძალიან კარგი ის იყო პროკურატურაში მეთქი იუსტიციის სამინისტროში რეგისტრაციას რო გადიოდა კავკასი აი 20 წლის ინადელაბავს გიყვებით. მაშინ ესე იგი თამარიონი იხსნებოდა და ამ სოსო მითხრა რომ შენზე ადრე შემოიტანეს მაგათმა განცხადებაო და მოდი ამ სხდომაზეო მაგათ დავარეგისტრირებთო და შემდეგ სხდომაზეო ნუ სადღაც ორი კვირის დისა შუალედი იყო და ეს თამარიონი რომ იხსნებოდა ორი კვირა რომ გავიდა მერე მეც მომცეს რეგისტრაცია და იმელის წინ მეგობარი იყო რა ძალიან კაი კაცი იყო იმან მათხოვა თავისი ოფისი და აი როგორ შედაგადგნენ ავტომატები და კალაშნიკოვები რომ დაგიდე შემოვიდა ჩემთან გვარდია თავდაცვის სამინისტროს ტელევიზია გაიხსნა შენ ვინახარო რატო ახსნი ტელევიზიასო ვერ გავიგე და რა გიდათ მეთქი ჩვენი ტელევიზია უნდა არსებობდეს სხვა არაო და აი პირდაპირ ავტომატები როგორ შედაგიდეს ისე და მეუთხარი ბიჭო ეს ეთერია მეთქი რამდენი რადიო ამბეთ ისევე იქნება ტელევიზია ნუ შენ უგონია რომ მარტო თქვენი იქნება ამბეთ 2 საათი მოუნდი დარწმუნებას მაგასაც რომ ავტომატები საქმეს ვერ გადაწყვიტავ და ამას ვერ გააჩერებს ბაბა ღვერთი მეთქი აი როგორც სხვა შორის იმასა ადამ სმიცსა რა ეს გენიალურად დათქვები როგორც ქვიშაო ატარებსო თავისუფლა წყალსაო ისე არის ბიზნესი ვერ გააჩერებს ვერან ვერც კანონებით ვერც ზალადობით, ვერც დიქტატურით, აი მე ისე მჯერა მამუკა რომ საბოლოო ჯამში შენი გასაკეთებელი იქნება ანაკლი, ახლა ტიპ ჟუტურობა რომ 51% ჩვენია იმ ჩინელებთან 5 წუთში შეიძლება ოქტომბრის ბოლოს ხელშეკრულების გაბატილება. არ არის პრობლემა, მაგ ჩინელებს უნდა მოვიშოროთ. ისევე როგორც რუსებია მოსაშორებელი და როგორც ეს რუსული ხელისუფლებაა მოსაშორებელი და მე უბრალოდ ფიქრობ, რომ ოპტიმისტები ვართ თქვენც და ჩვენც და რა თქმა უნდა. უნდა მოვიგოთ ეს არჩევნები. ახალავინ აღარ დაუდგება მაგათ, აი უკვე აუტანელი არის მაგათი არსებობა. ძალადობენ. აი მე არ მესმის, ცემატყეპებზე გადადიან, ხულიგნობაზე გადადიან, ვიტრინები ჩავტრევა, არ გამიდია და პოლიციელები კოპილატურები. მოგებულია აი ცით აი ქართულმა საზოგადოებამ მოუგო ამ ხელისუფლებას თავისივე იარაღით თვითონ ძალადობა რომ გამოიყენეს თვითონვე ავნეს თავიანთ თავს
დღეს რეალურად ახლა რეიტინგები ნამდვილად ვიცი 16% დარჩა ქართულ ოცნებას, როცა 32% იყვნენ. წასულია მაგათ საქმე. მე ოპტიმისტურად უყურებ აი ამ თქვენს აი ამ გუნდში შესვლას და მართა იცით აი ახლა თქვენ სერიოზული ძალა ხართ. მართა ახლა პრინციპში ახლა რამდენმაც ხელი მოაწერა ყველაზე რეალური ორი პარტია ხართ იქა. მე ვფიქრობ, რომ აი თუკი კარგად გაერკვევით ყველანი და აი ამ ქარტეის გარშემო ყოფები, რომ დღეს მთავარი მტერი არის ქართული ოცნება, მოუგებთ ამათ. ნამდვილად მოუგებთ. აი მე იმეც ვიტყვით, რომ თქვენი გუნდიც მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ამაში და ეს თქვენი პრინციპულობაა ყველაზე მძლავრი იარაღი თქვენი პარტიის. აი პირადად თქვენი მეგობრებისა ძალიან კარგი და სოლიდური გუნდი ყავდა. იმეც ვიტყვით, რომ მოიგებს ქართული საზოგადოება. სხვა გზა არ გვაქვს, დავით, აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არ არის რომელიმე პარტიის მოგება, ეს არის დღეს დადგა საკითხი. ეგზისტენციალური საკითხი, სადიქება საქართველო იქნება რუსეთში უკან რომელიც ჩვენ ნანახი გვაქვს ჩვენ თაობას, მე არ მინდა ჩემი შვილები და ჩვენი შვილები გაიზარდონ რაღაცა მოდელირებულ საბჭოთა კავშირში. შესაბამისად, ეხლა დგას ესეთი საკითხი, ან რუსეთი, ან ის ადგილი, რომელიც დაიცავს ჩვენ კულტურას, ისტორიას, ტრადიციას, რელიგიას და ყველაფერს. ეს არის ევროკავშირი, თანასწორუფლებიანთა კავშირი, რომელიც დაფუძნებულია ევროკავშირი, უნდა იცოდეს იცოდნენ ადამიანებმა, ვინც არის, რომ არის ქრისტიან დემოკრატიულ პრინციპებზე დაფუძნებული კავშირი და ვინმე არ ეგონოს რაღაცა თავს რო ახოვენ და პროპაგანდა რო შემოახდო, თითქოს ესე თქვა, იქ რაღაცა უგუმართობებზე არის აგებული ეს ყველაფერი, ხო? სამწუხაროდ ვიღაცები იჯერებენ ამას, მაგრამ ისაც უნდა ითქვას, რომ ბოლო წელიწად და ნახევრის განმავლობაში 1,000,000 ადამიანი გავიდა ვიზოთ ევროკავშირის ქვეყნებში და მე მგონი ყველამ დაინახა ის სიკეთე, ზოგი ოჯახებში იყო, ზოგი ქუჩაში იყო და დაინახა, რომ იქ ცხოვრება, იმნაირ წესები ცხოვრება ნიშნავს დოვლაც, მაღალი ხარისხის განათლებას, მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურებას, მაღალ პენსიებს, მაღალ ანაზღაურებას და რაც ყველაზე მთავარია, სტაბილურ მშვიდობას. ჩვენ არ აგვაქვს სტაბილური მშვიდობა. არ აგვაქვს. ეს მე ეს არის და ესენი თავს გვახოვენ, რომ თურმე მშვიდობის გარანტია და ქვეყნის გადამზღვევი რა უნდა პრემიერმა თქვა და კიდე მინისტრები მეორე, თურმე ბიძინა ივანიშვილი ყოფილა. შევარცხვინე ის ქვეყანა, რომელიც თავის უსაფრთხოებას და თავის ესე თქვა მშვიდობას ერთკაზე დააფუძნებს. მაშინ შენ სახელმწიფო არ აღარ, შენ არც სოფელი ხარ მაშინ და არც სამშობლო გვა. ჩვენი ამოცანაა ეხლა რომ მოხდეს ერთი იდეის გარშემო გაერთიანება. ეს არის ერთობა და არანაირი ერთიანი სია, არანაირი რაღაცა შერწყმა. ჩვენ ამომრჩეველს უნდა მივიცეთ დასავლურ ესე თქვა ფლანგზე, დასავლურ ფლანგზე უნდა მივიცეთ არჩევანის საშუალება. არჩევანის რომ არ დარჩეს ორი პარტია შორის არჩევანი და ეს მე მგონი უკვე საზოგადოებამ დაინახა რომ ესეც აღარ იქნება. ეხლა მთავარია რომ აი ეს ენერგია, ახალგაზრდების ენერგია, ემიგრაციის ენერგია გადაითარგმნოს არჩევნებში, არჩევნებში მისვლაში, აქტიურობაში, იმიტომ ჩვენ ეხლა როგორც არაზუსტ გჭირდება დავამტკიცოთ რომ ქართული ხალხი ღირსია იცხოვროს დემოკრატიულ, ნორმალურ, განვითარებულ ქვეყნების რიგში და არ იყოს ისეთი ჩამორჩენილი, ესეთი ღარიბი და ესეთი სამარცხვინო, ესე ვთქვათ, მთავრობის შემყურე. ამას აუცილებლად გავაკეთებთ და აუცილებლად გამოიმარჯვებს ეს აი ეს მიმართულება და ეს პოლიტიკა. ეხლა მე მივესალმები პრეზიდენტის ამ ინიციატივას. ის არის გამოკვეთილად პროდასავლელი პოლიტიკოსი და იბრძვის ჩვენთან ერთად ჩვენი ქვეყნის სრული დამოუკიდებლობის და თავისუფლების, რაც არის ჩვენი ხალხის საუკუნებრივი, ესე ვთქვათ, მისია. ჩვენ თავისუფლებისთვის ვიბრძვით ყოველთვის და ეს არის რამაც გადაგვარჩინა ჩვენ როგორც ერი, გადაგვარჩინა როგორც ნაცია და როგორც ესე ვთქვათ ადამიანები, რომელთაც შეინარჩუნა მართლა ენაც, მამულიც, სარწმუნოებაც და ეხლა რაც დაემატა ამას, აი ერთობით უნდა ესე ვთქვათ გავიტანოთ ეს ლელო ბოლოში. ყველაფერი გისმინო და ეხლა ეს სწორედ ის კადრები არის, აი მტკვრის ორივე სანაპიროზე რომ მასა მოდის ხალხის, ანუ მართა გენიალური ის არის რა ეს მაისის თვე საქართველოსთვის არის აი ფანტასტიკური დღეები და იმეც ვიტყვით რომ 26 ოქტომბრამდე ეს გაგრძელდება. ყველაზე მთავარი და ყველაზე მძლავრი მოკავშირე დღეს ქართულ ნაციას ყავს ეს ახალგაზრდობა და თუ ახალგაზრდობა
აი ჩვენთან დგას, ჩვენ მოგებული გვაქვს ეს ბრძოლა და მართა მახარებ და არ შემიძლია აი მე ძალიან ბევრი და საინტერესო დეტალები გაქვთ აქ აღწერილი. აი რომელი ჩამოვთვალო, აი ასგვერდამდე წავიკითხე და რა არიცით მამოკა? აა ესე იგი წინ გელოდება კიდე ძალიან საინტერესო ისტორია. მე თან არიცი, ახლა აი შეიძლება ჟარგონით აი სებიჩკასავით მიდის, გვერდები მიდის უცბად, რა კარგი ენა გაქვთ და თავარი მინდა ეს ყველას მოგიწოდეთ, რომ წაიკითხეთ 30 წლისი რა ვიყავით ხალხო, ნახეთ რა. ეს არისო სახელმწიფო. აი ერთეულები, აი ესეთი ერთეულები შექმნილი არის დღევანდელი საქართველო და მე ყველას გირჩევთ წაიკითხეთ ეს სიმართლე გითხრათ. შედევრი არის, რომ ახსენდება მართა ეს უშუქობის პერიოდი და ის ანუ აი ყოჩა რა თქვენ და არ შემიძლია არ ურჩიო სტუდენტობას, ახალგაზრდობას, წაიკითხეთ საიდან მოვდივართ. და ახლა კიდე რუსეთთან დაბრუნება, ეს არის кошмари. ვიბრძოლოთ ყველამ, რომ საქართველო იყოს ანთავისუფალი, ან არავისი. მახარებს მამუკა ეს შემართება რო გაქვთ თქვენ და ყველა ქართველი, აი ვინცი 1000-ში 300,000-მდე იყო იმ დღეს ქუჩაში გამოსული. 300,000 ეს არის 10%. მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში 10% არ გამოსულა. ეს ვიეტნამის საწინააღმდეგო აქციები რო იყო 250,000 კაცი გამოვიდა ვაშინგტონში და დაშოკილი იყო მთელი მსოფლიო. 300,000 ჩვენთან გამოვიდა აგერ. ყველას გვინდა თავის უფლება და საქართველო თავისუფალი უნდა იყოს. იმეს ვიტყვი მამუკა, რომ თქვენ წვრილი, თქვენ შეიტანთ ხვებთან ერთად და მოვიგებთ ეს ომი ჩვენია, ან ჩვენია, ან არავისი არ იქნება. მახარებს რომ ჩემი სტუმარი ხართ, პატივს გცემ თუნდაც იმიტომ რომ ხუთი შვილის მამა ხართ. მე აი ხა ძალიან ბევრს ვიცნობ. მე პირადად მამაყოფ რომ ოთხი შვილი ვყავს, მაგრამ თქვენ ჩემზე და ბევრზე დიდარი ხართ, ხუთი შვილის მამა რო ხართ. აი ყველას გიჩვენებთ რა, გავმრავლდეთ, მიუბაზოთ მამუკა ხაზარაძე და სამშვილზე ნაკლები არავის არ უნდა ყავდეს ქართველებს. ჩვენ გენოფონდი გჭირდება და ეცა და გამრავლება ჭირდება, ძლიერი ეკონომიკა და იმედი რომ ახალგაზრდები არ დატოვებენ ამ ქვეყანას და ეს ჩდება მაშინ როცა ისინი ხედავენ რომ თანამონაწილეები არიან სახელმწიფო მშენებლობაში და მათი ადგილი აქ არის და სახელმწიფოს ისინი აქ ჭირდება. დღეს ქართულმა ოცნებამ, უბრალოდ რუსულმა ოცნებამ შექმნა ის მდგომარეობა რომ ეუბნება ახალგაზრდებს არ გჭირდები. ჩვენ უნდა ვიყოთ აქ რაღაცა კლანი, რომელიც ესე თქვათ ვიცხოვრებთ კარგად და თქვენ გამოგიდებთ გროშებს. ესე არ გამოვა. ესე არ გამოვა. ჩვენ ეს ნიჭიერი ახალგაზრდები უნდა ჩავრთოთ, ემიგრაციას უნდა მოუწოდოთ, რომ ესე თქვათ დაინახონ რა მართლა იცვლება სიტუაცია და მართლა ცოტა ხანში უნდა შევქნათ ძალიან ძლიერი ქვეყანა. და ამის მე მჯერა და ამიტომაც ვარ ამ ბრძოლაში. დამეჯერეთ, მე ხსენსავით, ფიქრობ და მე მგონი ბევრი ვართ. აი ვინც გამოდის, ყველას იმედი აქვს, რომ ქვეყანა გადარჩება. ყველას იმედი აქვს, რომ რუსეთი ვერ გაიხარებს ჩვენთან და ყველას იმედი აქვს, რომ ჩვენ მაინც მყარად და მე თუ მკითხავ სტაბილურად განვითარდებით. ესენი მოვიშორო და ყველაზე კარგი ეს იქნება. მადლობა მამუკა. დიდი მადლობა თქვენ. ერთხელ გიფიქსირეთ. ყველას გეუბნებით, ხალხო, ნახეთ 30 წლისი რა საქართველო იყო და დღეს რა გვაქვს. თავისუფლები რო ხართ, აიქედან მოდის ყველაფერი. წაიკითხეთ, სიმართლე გითხრათ და დამერწმუნეთ, მიხვდებით საიტიდან და წავიდეთ ჩვენ. მადლობა თქვენ ჩემო მამუკა.